ჩამოვედით. რა ხდება? თქვენ საბუთები თუ შეიძლება ლეტენდი ან დულა ძილა. საბუთები? ო, საბუთები. საბუთები უნდა რაცა. საბუთები ეხლავე? საბუთად მოწყობილი ხართ? სად გადმოდიხარ? საბუთები მეთქი, მაგრამ და გადმოსულა არ მითქია. საბუთები მაცადებ რა საბუთები? მერე ეხლა უნდა იყოს საბუთები რუსთავში მიდიხარ თუ რა? არა, კაცო, საბუთებს გადა მაცადე, ვა. ინახა შენ, ვა. საიდან მაძლე? საიდან და მაცალე რა? საბუთში მიდიხარ მოდა. აი დიახე დაგდებე ვალს, კაცო, რა ხალხი ხარ? ვერ გადა. ილოს ქვეშ გასაღები ხარჩი საბუთები. გააჭი. აჰა. ეს რა არის? თბილად რო იყო, იქ იყოს იქ ინახავ თუ რა არის? ო, აქ ვინახავ რა. არ შესივიდეს საბუთებს? ა თურმე რატო არ აჭერი? გამიშვი რა ახლა, ნუ დამიწყებ თუ ძმა ხარ გოგოსთან ერთად. ერთი წუთი მოიწმინე და ახალგაზრდა. გამიშვი რა. ერთი აბა გაბოდია მიხადე. ეგრეთ წოდებული ზედნართავი მას მანქანის რა გინდა გეუბნები? გამიშვი რა, რა გინდა? გამიშვი რა. აჰა, მოდი, ახე. აჰა. ეს მოტორის ნომერი და აქ მითითებული ტექნიკური პასპორტში ნომერი რატო არ ემთხვევ ერთმანეთს? აა, მოპარულია მანქანა? რა მოპარული, კაცო, რა სამბობ? მოპარული? არა, რა მოპარული, ეს ქორწილში მივდივარ და ჩემ მეგობარს ვეთხოვე რა, მოტორი რა, კაი მოტორი აქვს იმას და ქორწილი ჩემი ბანძი მოტორია და იმას გამოვარჩი რა. აი ხა 3-დან 0-ი აქვს, თან ქორწილში მივდივარ, თან გოგოსთან ერთად ავარ და 3-დან 0-ი გექნება შენ მალე. რა გინდა რა, რა გინდა? გაიწიე იქით. რა გინდა კაცო რა? გაიწიე ფეხი გაწიე კაცო. რა იყო რა? ეს ნომერიც არ ემთხვევა. აბა რა არის მოპარულია მანქანა? არც ამის ნომერი ეთქვა, არც იმის ნომერი ემთხვევა. ბანძი ნომერი მქონდა მე და ახლობებს ვთხოვე რა მეთქი, კაი ნომერი იქნება, გექონდეს მეთქი და ეს აკალი ნომერი გამიშვი რა, ახლა რა გამიშვი. ან ჩემი ბანძი ნომერია ხო? ბატორიც ითხოვე და ნომერიც ითხოვე, ხო? ვაი, ამ მოხთა ეხა რა, დიდი ამბავი. მი გამიშვი რა, გოგოსთან ერთად თავარ რა გამიშვი რა. გოგოსთან ერთად. ო რა გამიშვი. მე უღლეა თქვენი? გამარჯობა. არა, რა მე უღლე, ხა ახლობებს ვეთხოვე ჩემი ბანძია რა, გამიშვი რა, დუმახა რა, გამიშვი რა. გამიშვი რა. გაპატიე, მაგრამ გაპატიე წავედი შავა. დაიცა, დაიცა, სად მიდიხარ? სად მიდიხარ? რა სერიოზული სახე არა გაქვს ზიფში. აბა ერთი გაბარიტები ამითე, გაბარიტები რაღაცა ვერ დავინახე და. გაბარიტები? ო, ხო, აი ზუსტად მაღაზე მაქვს ლაპარა, გაბარიტები არ გითებ და სად მიდიხარ? სად მიდი? როგორ არ მითებს? შვილებს ვისავარ ეხლა ვიყავი მაღაზიაში, ორ შვილს ვისავარ. ას ლაპარა. მე გაბარიტები აგი, გაბარიტებს შვილები აგითებ? ნაყიდი მაქვს, ნაყიდი მაქვს. სადა გაქვს ნაყიდი? ნატურა მაქვს ნაყიდი, კაცო. რას მე ლაპარაკებ? ნატურა მაქვს ნაყიდი, ეხლა მივიდიოდი ხელოსანთან რომ გამომეცვალა. აჰა. აჰა. ეს გარედან მაგდება, აბა ხო დუდუ როგორი ამბავია. ბავაროტკა ეს ზევიდან ჩამაგდება. ის არის რა. არის, არ ვიცი მე როგორ, არ არც მე არ ვიცი და თვითონ იციან მაგათო მომენტი. აი სიამონებით გადაგაყლაპებდი რომ შეიძლებოდეს. აი კანონში რომ ეწეროს რა. გამიშვი რა. მე ასეთი აფერისტებს ვერ ვიდან მართლა. აი ამა თუ არ აგინთო რა შვები მე ერთი ბზა. ამა თუ არ აგინთო და არ აგინთო მე რა შვები. ამა თუ არ ამითო ამან თუ არა. ო, რას მიკეთებ ერთი? რაღაცა როგორ არის? აი კიდე გექნება რაღაც აფერისტო. მიდი, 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 მანამდე მე გამოვწერ. ე? რისთვის მაქვს ეს? ამა თუ არ ამედო ასე შემოვდგავ ასე? მოსწრა გააკეთა ხელში და აა და გავუნათებ, ხო? ასე ვანათებ. მაგარი დარხეული ხო? გამიშვი რა, თუ ძმა ხარ ხა რა, მაგარი. აი ნიკვის რო შენ არ ადამიანს ესეთი მანქანა რო ყავს მაგარი. გამიშვი რა, გასულა. მანდილოსთან ერთად ძმურად გამიშვი რა ხა რა. აი იმედია მიხვდი რისთვისაც გაგაჩერე, ხო? რისთვის გამა? აი ეს რა არის? ტელევიზორს არ უყურებთ? ტელევიზორს უყურებ, კი გაგა. მერე დაბურვაზე რო კანონი შემოვიდა და ეს რა? რას მე ბლატავებით აქ და რას მე ძველ ბიჭებით? სადა წავიდე ეგ თორდო? რას მე ბლატავებით? რა თმინდა დაბურვა? რა გინდა კაცო, ეს ძველი სვირსა ხოთი ხო არა გაკისერზე? რა გინდა კაცო, რა დაბურული? სად არის დაბურული? აბა დაბურული. სად არის დაბურული? მეწვენება? ეს კაცო იქიდან მოვდივარ, ის საიდან? ბათუმში ხუთვარსკვლავიანი სეზონიდან მოვდივარ. რა ხე ბოლო ბათუმში? ო და იქ მეყენა ესა. მაყენე. იქ მეყენა ეთქობა გაიზაგრა. ის გაირუჯა ეს ეთქობა. თვითონ მიიღო კაცო ეს ზაგარი. ბეკიანი მას მიქნია კაცო. აი ხლა ისე ძალი მას აგარტყავ რომ ისე გაიზაგრები რომ გაგიკვირდება შენ. ეს არის ქარხნული. ხო, რა არის ქარხნული? კაი ქარხნული. რას ველაპარაკი? ქარხნული და რა ეთყობა ერთი მითხე რომ ქარხნული. აჰა, ქარხნულია, გეოლე ქარხნულია. რა ეთყობა? აა, მადეინ ქარხან აწელია. ნახე.
ვაიმე. გეუნები ქახმულია რა გაგიშვით. უნდა გავსინჯო მაინტერესებს. აი გაგვიშვით ხო. უთხარ გამოიღე ხმა რაღაცა თქვი შეგიძლია ვერ. ერთი წუთი. აჰა ხო გითხარი ქარყმულია. აი ხლა უყურე. 80% აქვს სინათლის ისა რა ქვია. გადარება გესმის? 80 წელი? 80% აქვს დაბრუნა 20% სინათლეს ატარებს. 80 წლიანი? კაც ვერ გეკი რას გეუნე? 80 გადაშორებული. 20% ატარებს სინათლეს. აა ბები ამღავს 80 წლის ხო? ეგ იმენ რო გეთქვა 80 ერთი წუთი, ერთი წუთი რა, ერთი წუთი რა გინდა? მე მგონი შენ ტვინიც დაბურული. გამიში რა ეხა, თუ ახალ უდარიცა გამიში რა. მე მგონი ტვინი გაქვს დაბურული, როგორც 100% გაქვს დაბურული და მოახსნევნე ეს კლიენტები შიგნიდან. მოახსნა, ეხა გამიშო, მოახსნა, გამიში რა ეს. ეს დაბურული არ არის ეს, არ არის აქ, იყოს ეს როგორც არის, აბსოლუტურად. ეს არის საჭირო, რო არის საჭირო. ეს ჯარიმას ამოგარწყავ, მე შეგახარხებ, მადე ერთ ხარხანას იმას. გაგი, ეს რა ეს საჭიროა, ეს ერთ ხარხანას. უკაცრავად, ალბათონ, მაგრამ როცა კალოს თვაღებ, მაგრამ როგორ შეიძლება ეს რაღაცა? რა უბედურება არ არის ამ რაღაცა რაღაცა ის იწუწული რა უთხრა მე ვერ გავიგე რა უთხრა მე გამიშვი მეჩქარებად ხო რა ეს გაიწიეთ რა გინდა კაცო რა ეს ცელოფანი რა არის ესა რა არის ესა ის რა გავსაგდები ქუჩაში და რა გავარქი თუ რა არის ეს არის ნაგვიზყუცი ზისო ჯარი მარ გავომიწრა წერს წერი გავიპარე და აქ ხვლი მერე ნაგავს ამაში უნდა გავა ეს იყოს ასე ხოჩავდები შეგვი და აქეთა მერე გამიშვი თუ მაგრამ არ მეჩქარებ ეხა გამიშვი ეხლა ცალკე იმაზა და გაჯარიმე, ცალკე იმაზა და გაჯარიმე, ცალკე ნომერზე და ცალკე კიდე ღვედი როგორ გეკითხათ? არ ჩენ და არც იმ ქალბატონს. რა ღვედი არა? ცალკე შენ და გაჯარიმე, ცალკე ქალბატონს და ვაჯარიმე. აი მე დამაჯარიმე, ხასა და ყველა რა დაჯარიმე. ხასა რა გეკითხა ღვედი ყველა? რა ღვედი არა გეკითხა, კაცო? რა ღვედი არა გეკითხა, სანამ ხუიოდი, სიდენ ამხარა გადაწოლი ღვედი ვიღავი გადაკრული ზებოდა და. რა ღვედი არა გეკითხა? მედი არ ეგეთ არ არის. ეხლა გელაცო. ვისაც ხალერო, ვიზე იყავი, ვისაც გინდა იმას გადაეკარი, კაცო, კანონი არის, კანონი. გამიშვი რა. ღვეცდა იმას ადამიანს ვარჩევ ეხლა. გამიშვი რა, ეხლა დაბურვაზე და იმაზე ნუ დაიწყეთ მართლა და მართლა ხალხს აბუნტებ და იმოშები რა. ყველაფერი აქ არის საჭირო, რაც არის, მანქანა რატო აქ ეს ხარხნული? იმიტომ რომ ხარხნულია და საჭირო აქ ეს იმიტომ. რა არის საჭირო? ეს არის საჭირო აქ როა. რატოა საჭირო? საჭიროა და იმიტომ. რატოა საჭირო? გეუბნები საჭიროა. აი მაინტერესებს რატოა საჭირო? გეუბნები რომ საჭიროა. აი რატო არის საჭირო? აი ეს ის მაგაცო გეყოლება არ ჯობია დაბურული იყოს არ ჯობია დაბურული იყოს ვა არა ეს ის მაგაცე მართლა დაბურული კი არა ჯობია ვაფშე ისე ვა ვაფშე გადახურულია რომ არა მე რა ხოლა კანონი კანონი ვერ გავიგე თქო რა გააწყალეთ გული რა გაგვიშვით ვერ გავიგე რა უბედურება ერთი რა ძალიან გაუშვი რა მართლა გაუშვი ხარას მოიგონებთ ხოლმე ხარას ვერ გავიგე რა არის ეს ჰა ვერ გავიგე წესიერად გამაგებინეთ ერთი რა ხდება ნუ პანაშვიძე ვერ წავსულა დედამთილის პანაშვიძე ვერ წავედი შავებში ჩაცმული ვერ ხედავთ აგერ 0%-იანი დაბურვით დავდივარ რა უბედურება აბანონო ჰა რა არის ესეთი გამაგებინეთ რა მართალ სამობს რა ეს ვერაფერს ვერ ეწვი თქვენ კარატისტი ხართ ქალბატონო არა ისე გადმოხედი რომ რაღაცას დავიჭირე სტოიკა გაუში კაცო გაუში მე იქნება ქალბატონო რომის უკაცავად გამარჯობა გამარჯობა რაშია საქმე რაშია საქმე მეც მაგასაო რაშია საქმე ბატონო თქვენ ვინ ახარ ძალიან მაინტერესებს მე ვარ მორბენალი მოქალაქე მერე გადაირბინე რა გინდა გენაცო რას მოხდა არა მაინტერესებს რა მოხდა შეესაკრა რატო გაინტერესა ხო ჩოჩკოლი რო იყო მოქალაქე ვარ და მაინტერესა რო მოქალაქე ისე გაინტერესებს უბრალოდ მაინტერესა ისე შენ შენს გაგაჩერებ ერთხელაც იქნება აგიხსნი რა ვიცი ადამიანს აგერ დაბურული აქვს შუშები და ვაჯარიმებთ ო დაბურული და შუშები გაგაჯარიმებს გენაცვალე კანონი ვიცავს მოქალაქე ო და მერე რა რა დაბურული მაგრამ მე არ ვიცო დაბურული მაგ არ ვიცი დაბურული მაგ თუ რა ზე აღარა ვერა ძიცის რო აქ დაბურული და დაბურული რო აქ მე რა გელაცვალებო გამოვიდა კანონი ტელევიზორში ხო უნდა უყურო რომ არ შეიძლება მოხსენი ეს ხერ რა უნდა ამის მოხსნას კანონი კანონი მოხსენ აღხელაგაცი ხარ ტელევიზორში ნახე მოაძვრე მაგრამ ადამიანი ყველაფერი უნდა მოიგონოს ისეთ რაღაცა რომ ხალხს მე მოუშავე სხვა ვერაფერი ვერ მოიგონა ან თავობა დაბურული აღერთე სხვა ვერ მოიგონა და რატე უშრე ეს ნერვა ადამიანმა იცოდა რომ დაბურო არ შეიძლება და მაინც დაეზარა ვითომ არ დამაჯერიმებენ არ არის ეგ დრო იცოდა ადამიანმა იგრება არ იცოდა იცოდა არ იცოდა როგორ არ იცოდა კაცო იცოდა არ იცოდი ცოდი ვიცოდი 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 დიახაც მაღაზია ლაბორატორია თუ იცოდი ნიჭ ვერ მოხსენი მე
არბათანე და იმიტომ არ მომხდი თორე შეიძლება ვიერ მომხდი მომხდი მომხნის რაგინა და თავი დამალებეთ რა გიჟები ისე მართლა რა არის ის დამუკებული შეშების გამო კაცო როგორ შეიძლება ადამიან ჩემთვის დამუკებული მქონდა შეშები ავდიოდი კუსტმაზე აბა კარგი ბაჟალოს და ქალბატონი მყავდა მანქანაში და იქეთ ბავშვები დაბაჟიოდნენ თავისთვის მეაკეთ ჩემი საქმით ვიყავი დაგავებული აღლა მომახსნები ეს გადაცვალე 80% არის დაბურვაო და აღლა რუავედი კუსტაზე ბავშვებს ხოთ 80% გაფართოებული თვალები მანქანაში რომ იყურებდნენ ისა ყველაფერი ისეთი კანონი და მოიგონო რა მართალია ის ვრიძი გულავა ზვინი არ არის მას გამიშვი რა გამიშვი რა კაცო გამიშვი რა უთხარი გამიშვა სადაც გინდა იმას სახში კი არ დაგიგონდა 50-იანი რა 50-ი არის ჯარიმა კაცო რა საუბარ სანამ 50-ი არის შენ რომ 50-ი არის როგორ სამას წავიყვანე სასტუმროში მაგრამ შეკარ მეღოლება ეს ვერ არის ვიღაცა არის სასულიყო სანამ 50-ი არის ვინახა შენ სასულიყო მე ხომ მაქვს რა საუბო გამიშვი რა არ გადაგიხდი რა აი მე ძალიან დამიღალე გაგვიშვით რა დაი დაი დაიზე დამიწებე რა ხა ბატაობას გამიშვი რა კაცო გამიშვი რა რამდენი ჯარიმა უნდა გამოვიდო გამიშვი რა რამდენი ხარ უნდა მიდგია ხა ვა ქართველი არა ხარ ვინაღარ გამიშვი კაცო ვა ქართველი ხარ ეხლა არ მინდა რა ეს ძველი მოძველებული ფრაზები ქართველი არა ხარ და ქართველები არა რა თქვი ხო არა ქართველი არა ხარ გამიშვი რა კაი ბაბა ევროპელი ხარ მაშა სანორე მე ვარ ევროპელი მაშა შეიძლება ევროპელი გამიშვი რა კაცი არა ხა კაცო ხვატუზეკ შეყავ ნატოში გამიშვი რა კაცი არა ხარ ქვატუზეკ ვერა ნატოში რო შევა. ვერა ნატოში მე ნატოში შევკავი თვალი თვალში როგორ უნდა გამისწორო აგრო მაჯარიმი. აი შევა და არ შევა ჯერ აი დრო მაქამდე. ო აი რო შევა ნატოში. ო აი რო შევა ნატოში. რო შემხვდები ხო? შენ გადადი დესეთეც გვიძი არის არ დამერებო საერთო. არ დამერა. ვიღა ვინა გამიშვი რა ვინიქე? ეხლა ის რა გადადი დესეთეც გვიძი და ტალახი ენგზები ჩენი ერთ თუ გაიგო. კარგად მოგიგო. ვაი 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 ისიც შეიძლება ვაჟა მას მოდი და გამოდი და გამოდი